კორონავირუსის შეცვლილი ქართული თეატრალური სამყარო. მსახიობები ცარიელ დარბაზში და 10,000-ობით მაყურებელი სატელევიზიო პრემიერის მოლოდინში. დიდი მაესტრო თამაშის დასასრულისთვის ემზადება ტელეკომპანია იმედი კი სპექტაკლის პირდაპირ ეთერში ჩვენებისთვის. პრემიერამდე ერთი კვირით ადრე ექსკლუზიურ ინტერვიუ რობერტ სტურუასთან ელენე ცინცაძემ ჩაწერა. თამაშის დასასრულს ჩვენს ეთერში 7 ივნის იმედის კვირის დასრულებისთანავე ნახავთ. Თეატრში სულ მარტო ან გინახავთ სპექტაკლი სულ მარტოს უძველესი თეატრი დუმს ისე როგორც არასდროს ჩაბნელებული დერეფნები ცარიელი კიბეები ხმაურიც კედლებს მიღმა დარჩა დუმილს რეჟისორის ნელი ნაბიჯი არღვევს აქვე დავრჩი, მაგრამ თეატრი იყო ცარიელი, არავინ არ მოდიოდა. და ეს სანახაობა იყო საკმაოდ დრამატული და არასასიამოვნო ჩემთვის. სიცარიელეში რეჟისორს დრო გამოუჩნდა და ეს დრო ჩაფიქრების იყო. კაცობრივად ცოტა დაფიქრდება და ამიტანი შეტოპა სადღაც. ჩვენ გინდა ვიყოთ მდიდრები, კარგი სახლები ქონდეს, რაც შეიძლება კარგად ჩავიცვათ. ეს ამაოებად უნდა აღიქვას კაცობრივობამ და მე მგონია ცოტათი მაინც აღიქვა. უმოქმედოდ ვერ გაძლო სიფრთხილით, მაგრამ მაინც ასე. თამაშის დასასრულით დაიწყება თეატრის პოსტკოვიდური სიცოცხლე და იქნებ ახალი ეპოქაც თეატრის ისტორიაში. აბსურდის თეატრია. კაცობრიობა გაწყდა და აი ეს ორი კაცი ამთავრებს ამ ცხოვრებას ახლა და საინტერესოა როგორ აბსურდის თეატრი რეალობას ბევრი რამით ჰგავს. ახლა რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე დეკორაცია ეწყობა. ნაცრისფერი კედლები. კარიბჭეზე ანგელოზის აყვირით ხელში ორი სანაგვე ყუთი ეტლი ტელეფონი რომელმაც წესით უნდა დარეკოს ყველა ბოროტება და სიკეთე რაც არსებობდა დროის მანძილზე ისტორიის არის აქ პატარ-პატარა ნაწილებით მოყვანილი თამაშის დასასრული პანდემიამდე დადგა სტურუამ და ბევრად უფრო ადრე დაწერა დრამატურგმა სემუელ ბეკეტმა ახლა მსახიობები სამი თვის შემდეგ პირველად ადიან სცენაზე. რეჟისორი ყველა ნიუანს აკვირდება. ანუ ვერ მეგუებია. მაინც მეშინია სიკვდილის. აი ეს, ეს ყველაფერი. ბომბეზო. ერთი და იგივე პასუხები. ამ სპექტაკლს კი მთლად გადავირიე. და ეს იმიტომ იყო, რომ შეიძლება მე თვითონაც არ ვიცოდი კარგად რას ვდგამდი. და შენ ჩემ თავზე გაბრაზებული ვღერიალებდი მსახიობებზე. არ ეხლა რა, ეხლა სამყაროს დასასრული დადგა. ცარიელ ჩაკეტილ სახლში უკანასკნელ დღეებს ატარებენ. ხშირად ამბობენ, რომ სტურუა დროს უსწრებს. ამჯერად რეჟისორმა ისეთი სიზუსტით შეარჩია პიესა, რომ პრემიერა დამთავრდა თუ არა პანდემია დაიწყო. არა, აქ შეიძლება იტიროს, სტოპ, სტოპ. რაღაც არარეალურში თამაშობდით და რეალურ ამბავში გადავედით უცბად. ცოტა ისე მიმართლა რაც მე ჩვენ ვითამაშეთ პრემიერა, ისეთი რაღაცები ხდებოდა მე და სიზმარში როგორია თავი, მაგრამ რეალობაა. სამი თვის შემდეგ, ან უფრო, შვილის გარდაცვალების შემდეგ თეატრში პირველად შედის ნანა ფაჩუაშვილი. უფრო რთული ყოფილა, მაგრამ შეუძლებელს გაგაკეთებინებ შენი პროფესიის სიყვარული. სტურუამ მიწინასწარ მეტყველა ჩემი განწყობა, როგორი იქნებოდა შემდგომ. არ ვიცი, მოვკლავ სტურუას. რა დაინახა ისეთი, რომ მე მომცა ეს განაწილების დროს. ზადარის სცენაზე გასასვლელად და განწირული დედის როლის მოსარგებად.
მან მშობლები გაიმეტა. ხდები და ჩასვა ისეთ ურნაში, საიდანაც ვერ ამოვლენ ვერასოდეს. და ეს მშობლები გამოსავალს ეძებენ და ვერ ნახულობენ. სცენაზე მის პარტნიორს დიდი ხნის შემდეგ პირველად ხვდება. ცდილობენ პირველ რეპეტიციამდე ტექსტი ოდნავ მაინც აღიდგინონ. ადვილი არც ეს აღმოჩნდა. ჩემი გესმის მეთქი? მე მესმის შე? რა მე? ლევან, განკემაში არა ვარ მეზაში. არაფერი არ მახსოვს. მე და ნანა რო მუშაობდით, გავდივით რეპეტიციებს, რა კარგი ყოფილა. მე უცბად ხატავ სცენაზე რა ხდებოდა როგორა და ხვდები თუ როგორ მოგნატრებია რა. ეს არ იქნება ჩვეულებრივი პრემიერა. მსახიობები ცარიელ დარბაზში, ტელეკომპანია იმედის კამერების წინ, პირდაპირ ეთერში ითამაშებენ. რუსთაველის თეატრში როცა გამოდიხარ სცენაზე, ძალიან უნებურებად გიწევს სხვაგვარი თამაში, რომ მაყურებლამდე მიიტანო ის აზრი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. საქართველოს ძალად პირველი შემთხვევაა, როცა მაყურებლის გარეშე ვთამაშობ სპექტაკლს. ძალიან მღელავ. მისი სპექტაკლები ყანჩელის მუსიკით სხვანაირად ჟღერს. თამაშის დასასრული ყანჩელს ეძღვნება. დააკლდა მუსიკა, თუმცა უფრო მეტად მეგობარი დააკლდა. თითქოს მე და გიამ ერთად დავდგით ესა თუ ის სპექტაკლით ხო. გია მეუბნებოდა სიმართლეს. მეგობარ რომელიც სიმართლეს გეუბნება, მერე ის მეგობარი აღარ არის ხოლმე. შენ უკვე бас делла цев та цев ах пирикит ხდებოდა ძნელია იმ ბატონ დიას გარეშე ცხოვრება თქვენთვის. Ну ეხლა საჯაროდ თქვა კი ძნელია. პრემიერით სტურუა მადლობას ქართულ ექიმებს უხდის. შვიდშია ცარიელი დარბაზი, არის ამაში რაღაც რისკი და მეც ვღელავ. საინტერესოა რა სიტყვის მაყურებელი. 7 ივნის ისევ განაცდება თეატრი. დიდი სცენის სიჩუმეს მსახიობები საათით და 40 წუთით დაარღვევენ. განსაკუთრებულად მიხარია, რომ აი რუსთაველის თეატრი და ტელეკომპანია იმედი ესეთ რაღაცა ერთობლივ პროექტს ახორცელებენ. შვიდში ყველანი უნდა დავსვლეთ ტელეეკრანებთან, იმიტომ რომ დიდი რეჟისორი ჩვენს რეალობის ინტერპრეტაციას განსაკუთრებული ოსტატობით გვთავაზობს. დარბაზში მაყურებელი სპექტაკლის დაწყებას არ ელის. დარბაზში ერთი მაყურებელია, თუმცა პრემიერაზე ბილეთი იმედის ყველა მაყურებელს შეხვდება. 7 ივნის თქვენ დაპატიჟებული ხართ სტურუას თამაშის დასასრულზე. ასეთი იყო